საღამში დობის სატრეშე დაგეგვილი ქონდა ეგრეთ წოდებულ შუაში საუბარი, თუმცა რა დროს შუაში ზმია ყველა ვხედავთ ალბათ დარწმუნებული ვარ ერთი ადამიანიც არ არის ვინც ახლა გულგრილი იყოს და არ იყოს ტელეეკრანებს მიჩერებული და არ აინტერესებოდა და ეს ის რაც ხდება ჩვენ საზღვარზე მიმდინარეობს ბრძოლა საწუხაროდ არიან დაღუპულები და ჩვენ თანაუგზნობთ მათ ოჯახებს არიან დაჭრილები და ჩვენც ხადია რომ ამ თემაზე უნდა შევცვალოთ თემა და ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ იმიტომ რომ ეს არის ის რაც დღეს ჩვენ ქვეყანას უჭირს და თვითონ მოქალაქის საფიქრავლით სწორედ ეს გახლავთ ქალბატონ მარინე და ჩვენი სტუმრები არიან უკაცრავად ესე იგი გამომრჩა ქალბატონ მარინა მუსხელიშვილი და ჩვენ შემოგვესწრება რამას საყვარელიძე ალბათ წუთი-წუთზე აღსაცობების გამო აგვიანებს მაგრამ და მე ჩაერთვება ეს საუბარში რამდენად არის დაცული ის ქვეყანა როგორ შეიძლება ჩვენ დაცულობაზე ვისაუბროთ სადაც საზღვარს გადმოლახავენ შეერაღებული პირები შეიძლება ითქვას დაჯგუფება და აიყვანს მძევლად ხალხს და მხოლოდ ამის შემდეგ შევიტყობთ ჩვენ ამის შესახებ რომ საზღვარი გადმოულახავს შეერაღებულ ფორმირებას პირველ რიგში უერთდები სამძიმარს დაღუპულების ოჯახების ძალიან მძიმე დღე იყო დღეს ნამდვილად. გრძელდება ეს მძიმე დღე საფრთხე. გრძელდება ეს მძიმე დღე და საზოგადოება ძალიან შეშფოთებულია და ხალხი ძალიან შეშინებულია. შეიძლება უფრო მეტათაც ვიდრე იმედი ვიქონიოთ, რომ ეს ყველაფერი დღეს ან ყოველ შემთხვევაში ხვალ დამთავრდება და გაგრძელება ამას არ ექნება. დაცულობის თვალსაზრისით რა მოგახსენოთ, ახლა ჩვენ ჯერთი არ ვიცით გადმოლახეს თუ არა საზღვარი. მოდით ესე ვთქვათ. აქეთ მოდიოდნენ, თუ აქედან იქით მიდიოდნენ, თუ საიდან იყვნენ, თუ ვინ იყვნენ, ჩვენ ჯერ ინფორმაცია არ აგვაქვს და მოდით დაველოდოთ ოფიციალურ ინფორმაციას. მაინც მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოებაში ისეთი განწყობაა, როგორც მე ვატყობ აი სოციალურ ქსელებში, რომ არანაირი ინფორმაციის ნდობა აღარ არის, მაგრამ ნუ რაღაცა ფაქტები შეიძლება მეტნაკლებად გავაანალიზოთ ცხადია და ერთმანეთ შევადაროთ, მაგრამ მე ვიტყოდი, რომ ჩვენ უსაფრთხოების თვალსაზრისით ახლა დაღესტანში არის ნამდვილად ძალიან დიდი კერა დაძაბულობის. იმათთან შედარებით ჩვენ უფრო უსაფრთხოთ ვართ ალბათ დღეს, იმიტომ რომ გუშინ მოხდა ეს საშინელი ტერაქტი, იზრდება ეგ დაძაბულობა. ეს ყველაფერი არ არის შემთხვევითი, რომ ეს ერთდროულად ხდება, დარწმუნებული ვარ, რომ ერთ ერთმანეთთან კავშირშია, მაგრამ რა კავშირია, როგორ არის და ასე შემდეგ, ძალიან ძნელი საქმეა. აი თქვენ ახსენეთ რომ ის ღელვარება რომელიც არის საზოგადოებაში რაც გამოიხატება სოციალურ ქსელებში და ნუ ახლა ვისაც სოციალურ ქსელზე არ მიუწვდება ხელი ბუნებრივია ის ასე ვთქვათ ოჯახში, სამსახურში, ქუჩაში და საერთოდ თავისთვის ნერვიულობენ ეს ადამიანები. რამდენად ადეკვატურად ხდება რამდენად სწორად მოსახლეობის ინფორმირება ჩვენ მთელი დღის განმავლობაში უყურებთ როგორ მოდის ეს ინფორმაცია რა სტილით, რა დოზით და რა სახით. მე არ დაგიბალა შტაბიშილოს, მე ქნება შტაბიშილება, რომ თითქოს ეს კეთდება არაპროფესიონალიზმისა თუ შეგნებულად კეთდება ახლა ეს რთული სათქმელი, მაგრამ სწორედ რომ ჭორები წარმოიშვას თითქოს აი ამისთვის კეთდება თითქოს ეს ყველაფერი. იცით როგორ არის, რასაკვირველია არაპროფესიონალიზმი საკმაოდ სერიოზულია. იმიტომ რომ ჟურნალისტები თვითონვე უფრო და უფრო მძაფრებენ ამ სიტუაციას, მე ვიტყოდი, ნაცვლად იმისა, რომ რაღაცნაირად ჩააცხრონ და დააწყნარონ საზოგადოება. თან ეს ყველაფერი გამოიყენება ცხადია პროპაგანდისტვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენი საზოგადოება უკვე იმდონემდეა მისული, არ აქვს მნიშვნელობა რა მოხდება, არ აქვს მნიშვნელობა რამდენად კარგად იქნება და პროფესიულად იქნება ინფორმირებული, საზოგადოებას აღარაფრის აღარ შეერა. აი ეს ნამდვილად შეიძლება ვთქვათ. იმიტომ რომ უკვე იმდენი წლებია ტყუილების და უაზრო რაღაცა ანალიზების და უაზრო განმარტებების სივრცეში ვცხოვრობთ, რომ ადამიანებს დაეკარგათ ათვლის წერტილები, დაეკარგათ რაღაცის გააზრების, რეალობის გააზრების შესაძლებლობა. ყველაფერი შეუძლიათ წარმოიდგინოთ, არაფერი არ გაუკვირდებათ.
იმდენი ექსპერიმენტის მსხვერპლი გახდნენ. უდობლობას აღვნიშნავს ალბათ ისიც, რომ ახლა ნორმალურ ვითარებაში ესე მოხდებოდა ალბათ ევროპის ქვეყნებში, საერთოდაც ჩვენ თითქოს მივდივართ ყოველ შემთხვევაში ვაცხადებთ, რომ საათში ერთხელ გამოვიდოდა ოფიციალური წარმომადგენელი და გამოაცხადებდა ასე ვთქვათ იმ ინფორმაციას, რაც ხდება და ჩვენთან კი განუწყვეტლივ ასე ვთქვათ გადადის ჩვენთან არ არის ინფორმაცია. ინფორმაცია მერე არადასტურებენ, შემდეგ აღმოჩნდება, რომ არიან დაღუპულები, ახლა არიან მშობლები მისული, ნერვიულობენ, იქ დაჭრილები, ასე შემდეგ და ასე ვთქვათ ეს ყველაფერი წარმოშობს ამ ჩვენთან ინფორმაცია არ არის ინფორმაცია, ჩვენთან ინფორმაცია არის ინფორმაციის ბუტაფორია. ინფორმაციის სიმულაკრი ფაქტიურად ეს ყველაფერში ხდება, შედით ნებისმიერ ვებსაიტზე, რომელიც თითქოს უნდა აწვდიდეს საზოგადოებას ინფორმაციას და სინამდვილეში ქმნის შთაბეჭდილებას, რომ აწვდის ინფორმაციას. ავტობუსის გაჩერებაზე გამოკრული აბრა, ვთქვათ, რომ ეს ავტობუსები მიდიან წლების განმავლობაში, სანამ აი ახალ რაღაცებს დადგანენ. ეს იყო ბუტაფორია ინფორმაციის, იმით, რომ მას წლების განმავლობაში არ ცვლიდნენ. ეს ძალიან პოსტსაბჭოთა მოვლენაა, რომ საზოგადოების ინფორმირება ჯერ ვერ ვისწავლეთ საერთოდ ინფორმაციის გამოყენება, როგორც ინფორმაციის ჩვენ ჯერ ვერ ვისწავლეთ და არ მუშაობს ეგა. და ადამიანებს რასაკვირველია არ აქვთ ეს შეგრძნება, რომ მათ აქვთ ინფორმაცია. გამოტვალინე, თქვენ ახსენეთ ეს დაღესტნის ამბავი და ხაც ხადია ჩვენ დეტალებში შემდეგ გავერკვევით, ჩვენ არ აქვს საკმარის ინფორმაცია, თუმცა აი უბრალოდ როგორც მოქალაქის თვალსაზრისით, უნდა დადგეს თუ არა იმ უწყებების პასუხისგებლობის საკითხი, რომელთაც ავალიათ ეს კონტროლი, ვინაიდან მე ის ხას უსვამ, რომ ის მათ რომ ძევლები არ აეყვანათ ამ შეერაგებულ ფორმირებას, რომ არ აეყვანა ძევლები, ფაქტიურად გამოვიდა, რომ მათ შესახებ ესე იგი ვეცურავინ ვერ გაიგებდა და მეტიც კიდე უფრო უარესი, შეიძლება ისინი დაქსაქსულიყვნენ მთელს ქვეყანაში და ჩვენ მეტიც არც კი ვიცით და ექსაქსენ თუ არა და ვის აი წავიდა და წამოვიდა. ეს უნდა გებოდეს თუ არა პასუხისმგებლობის საკითხი, ანუ ის რომ ეხლა იპოვეს და იქ ოპერაცია ტარდება, ეს დადებითი მუშაობის შედეგია თუ პირიქით რაღაც დაკლოვანებებზე მიუთითებს? საერთოდ ძალიან საინტერესო კითხვაა, იმიტომ რომ მოსახლეობა კიდე და ესე იგი შეშინებულია რითი, რომ აი ეხლა იქ რუსეთიდან რაღაცა მოდის, ამ რუსეთისგან რაღაცა გვემოქრება, ან ყოველ შემთხვევაში ხელისუფლება გამოიყენებს ამას იმისთვის, რომ არჩევნების პერიოდში რაღაც პროპაგანდა და გააკეთოთ და დაძაბოს სიტუაცია. სინამდვილეში ეს პრეცედენტი მეტყველებს იმაზე, რომ რუსეთი ხელისუფლება საერთოდ დავიწყებული აქვს. აი არანაირად არ ელოდება იქიდან რაღაცას, თუ კი ეს საზღვარი იმ სიტუაციაში, როდესაც დაღესტანში რაღაცა დაძაბული სიტუაცია, როცა გუშინტერაქტი მოხდა და როდესაც იქ რაღაცა ხდება, შედით ინტერნეტში და ნახავთ რუსეთის ვებსაიტებზე სხვადასხვა ტიპის ინფორმაციას. აი ამ ვითარებაში ეს საზღვარი ფაქტიურად სათანადოდ დაცული არ არის. რატო არ არის დაცული საზღვარი? იმიტომ რომ ვიცით, რომ იქიდან არაფერი არ იქნება. არა, საიდან ვიცით? ну рамас агар დაუსვავს ამ კითხვას სამაგიროთ მე მიხვდეთ იმ წივი ინფორმაციისა უბრალოდ რამას შენი შეფასება მაინტერესებს აი ესეც აკითხა დაკავშირებით თოლი დღეს ხადია ყველა თვალს ვადევნებთ რაც ხდება და შეიძლება ითქვას რომ რუსეთი ფაქტობრივად დუმს შეიძლება ესე ითქვას ხო პრაქტიკულად დუმს თუმცა მის საზღვარზე მიმდინარეობს მის საზღვართან უკვე რამდენიმე კილომეტრში მიმდინარეობს ესე ვთქვათ აი ესეთი მასშტაბური ოპერაცია და არის ვეთფრენ მონაწილეობენ ვეთფრენები რუსეთი საერთოდ გრძნობი არის ხოლმე ესეთი თემების მიმართ ესე ძალიან და რაც თავარია არ გვესმის ჩოულებრივი ამავე დროს ეხლა მეცნო დღის ბოლოს რა მაკლდა ბჭყალებში და მეცნო ჩვენი ანტირუსული რიტორიკაც ჩვენი მხრიდანაც დღეს მაინც და მაინც დღევანდელი დღეა შეიძლება ითქვას ყველაზე დაცლი ანტირუსული რიტორიკისაგან ახლა აი ეხლა დავაკვირდი მე მომეჩვენა თუ რაღაც ესეთი რაღაც შეიძლება ვერ დაგეთა ესე იგი მას ახრმად ვერ შევედი ემოციებში რომ რა მე დამაკლდა პანკისის ხსენება რუსეთის მხრიდან გახსოვს მაშინ ესენი გადმოვიდნენ და ჩვენც უნდა გადმოყვეთო პრაქტიკულად საბაბი იყო რუსეთისთვის სამხედრო ოპერაციების განხორციელებისათვის ამ დაგვარი ნაბიჯი ეხლა თან იქ მშვიდობიანი ნუ ეს დევნილები იყვნენ ბანკში და აქ აშკარად მომქმედი შეერაღებული და რაღაცა ჯგუფი რუსეთი არ აპირებდა გადმოყოლას ჩემი ყურადღება ამან მიიქცია გეთანხმები რომ ქართული მხრიდანაც
ისე როგორც იქ ანტიქართული არაფერი იყო რუსულ რიტორიკაში, აქ ანტირუსული არაფერი იყო. ერთი ანტი აღმოჩნდა ტერორიზმი. ხო, ტერორიზმი აღმოჩნდა და რაღაცნაირად, ხო, მე არ ვიცი რა შემდეგ აღმოჩნდება, მაგრამ ხო, მე არც იმას ვიტყვი, რა შეთანხმებული ქმედება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ ბოევიკების თუ ვინც არიან, ხა მე რაღაც კამაც უსმინე რომ დავარქვა ზოგი ძახის არ ვიჩქაროთ, არ დავარქვა დივერსანტი ბოევიკი, რაც გინდათ ის დავარქოთ. ეხლა შეერაღებული ადამიანები გადმოვიდნენ სხვა საზღვრის ტერიტორიაზე, ერთი მხრივ რუსებმა რაღაც გაცხადებაში გაქცა, ის არის ანტირუსული ნუ დაჯგუფება, რუსეთს ებრძვიან ნამდვილად და ამავე დროს ეხლა ამას არ უნდა დიდი ექსპერტობა რომ მათ გადაწყვიტეს რომ მაშინვე ანტიქართული ძალაც იყოს, იმიტომ რომ პირველი რაც გააკეთეს იმ ოფიციალურ ვერსიით აიყვანეს მძევლები. ახლა 10 მძევალია უყვანიათ გამოსასყიდის მიღებისთვის და ეს ესე ვთქვათ, რა ძალა შეიძლება იყოს ესეთი უცებ შუაში გაჩნდა ანტირუსულ ანტიქართული ძალა. თან რომელიც მე ვფიქრობ იმას რომ რუსეთისგან გამორბის და შემოდის ქართულ ტერიტორიაზე. შემორბის ოღონდ შემოიჭრა. ეს თავშესაფარს კი არ ეძებს, აქაც რაღაცნაირად არის. ანუ ამ ორ სახელმწიფოს შეხვედრის წერტილი ხვალიზებნება. აი, ნუ საერთო ინტერესი ამ ბანდის წინააღმდეგ. შეიძლება ამ ორ სახელმწიფოს შორისადაც და შეიძლება უფრო მეტი სახელმწიფოების შორისადაც. ნუ დაგვაიწყება რომ ჩვენ საკმაოდ მკაცრი კრიტიკა მივიღეთ ევროპული პოლიტიკური ელიტისგან, ასე ვთქვათ, აქ ყოფისგან. და იქნებ ევროპელებსაც უნდა გავახსენოთ, რომ ჩვენ ტერორისტთან მებრძოლი ქვეყანა პოტენციურად ვართ, თუ ისე არ ვართ ჩართული, ნუ თუ დაუშვათ ავღანეთს არ გაიხსენებ, რომ აქაც ტერორიზმის პრობლემა გადასაწყვეტია. ერთი განცხადება გაკეთდა, მე მგონი რომ რუსეთმა გააკეთა განცხადება, რომ არავის არ გადაუკვეთიაო საზღვარებოლოდ. ხო, აი რუსეთმა არ დაადასტურა ეს პროცესი. თუმცა მეორე ეს განცხადებაც ავეკითხე, თუმცა მეორე განცხადება ძალიან მშვიდად თქვეს, იქ რაღაც გვარი თქვეს, შეხედოს ეს არის ყო მე ესე მომეჩვენა ახლა დიდათ მამაში შეიძლება ვერ ვარქვე, მაგრამ არ მომეჩვენა დაღესტური გვარი იყო თქვეს, რომ ეს დაჯგუფ ამ დაჯგუფების წევრიაო და მორჩა ახლა შობა ის დაჯგუფება ლითია გართული, თუმცა ჩვენ ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს რეკლამის შემდეგ. ძალება კონსილიუმი და ჩვენ საუბრობთ იმ მოვლენებზე, რომელიც გუშინა დღეს ვითარდება ჩვენ საზღვარზე, დაღესტნის, ნუ რუსეთის საზღვარზე არიან დაღუპულები, სხვა შესვლებაზე ჩვენ საუბრობთ უნებრივია და რამაზმა მითხრა ასეთი რამ, რომ რამაზმა ყოველდღემ რომ ამ ტერორისტთან დაკავშირებითო ჩვენზე უკეთეს სპეციალისტები ვერ ნახეთო ვიდრე მარინა და მე ვარ. ერთია რომ ჩვენ რამაზ თემაში ვცვალეთ დღეს, უნებრივია და ჩვენ შუაში ზებერვილაპარაკი საუბრობდით. მეორეა რომ მე თვითონ დავფიქრდები, შეიძლება საშუალო სტატისტიკური ქართველი ბევრად უკეთესად შეიძლება ერკვეოდეს ამ სპეციალობაში ვიდრე მაგალითად არ ვიცი მე ბელგიელი ამ დარგში მომუშავე, იმიტომ რომ ჩვენ თავზე ტრიალებს ეს ყველაფერი. და ამავე დროს მე ახლა უშუალოდ ვეცდები რომ თქვენ ეს პრობლემა დავინახოთ უშუალოდ თქვენ რაკურსში, რომელშიც თქვენ ესეთი გზამბეთ ვინ ერკვევა საქართველოსში, თქვენ ძალიან კარგად ერკვევით. აი ჩვენ შევხედოთ ხა საქართველოს მეტალბაყურებელსაც ვთხოვ, ერთი კარგად გავანალიზოთ, ჩვენ რა მოვლენების წინაშე ვართ. ერთ თვეში არის რაღაც 33 დღე აგონი დარჩენილი არჩევნებამდე, სადაც ხელისუფლება ამბობს ნებისფერ ფასად უნდა გამოიმარჯვოს, არის ქვისროლა, ხას ასხურებენ პეპლების შესაძაბლ გაზს, ეს მე ვიგებთ რომ ეს გაზი თურმე სასარგებლოც არის, ესე თუ არ ჩაისუნთ ხე შეიძლება გაწყინოს კიდეც ესე კი რაღაცა, ეს აუცილებელია. ეს ხო, არაფერი სახუმარო არ გვაქვს. ჩვენი ქვეყნის ტერიტორია, ესე ვთქვათ, მნიშვნელოვანი ნაწილი ოკუპირებულია და ჯერჯერობით ესე ვთქვათ, საიმედო პერსპექტივა მიმართულებით არა ჩანს. ოკუპანტის ჯარი აყენია 30 კილომეტრია სულ აქედან აქამდე და ასე ვთქვათ, განუსყვეტლივ ხელისუფლება საუბრობს, რომ ამ ოკუპანტმა შეიძლება ნებისმიერ წუთს დაქოქოს ეს ტანკები და სულ არის რუსულ საფრთხელზე საუბარი ეს ხელისუფლების ინფორმაციით და ნუ დღეს ჩვენ უყურებთ იმას, რასაც უყურებთ, ასე ვთქვათ, არის სხვერპლი გვაქვს საზღვარზე და ასე ვთქვათ 2008-ს შემდეგ ასეთი დაძაბულობა, ასე ვთქვათ, ესეთი დაძაბულობა არ ყოფილა, ანუ ჩვენ უყურებთ ახალ ქვისროლის კადრებს და
მიუხედავად ამისა, მე მინდა ახლა თქვენ ერთი კადრები გაჩვენოთ, აი ყველაფერი ეს რა განცდას უტოვებს ტელემაყურებელს. შეიძლება ვიღაცა ტელემაყურებელს გონია რომ ის ნერვიულობს, განიცდის ამ საკითხზე, მაგრამ ახლა უნდა უთხრა ტელემაყურებელს თქვენს რომ წარე ცდებიან ჩვენი თუ გონიათ ვინმე რომ ნერვიულობს. ჩვენი ტელემაყურებელი და ჩვენი საქართველოს მოსახლეობა ამ საკითხზე არ ნერვიულობს სრულიად და ის არის სრულიად უსაფრთხოდ გძნობს თავს და იმედია არავინ ეჩვარ შეიტანს ისეთი ავტორიტეტული ორგანიზაციის კვლევებში, როგორც გახლავთ გელაპი. აი მე ვთხოვ პროდიუსერს გაუშვას კადრები, რომელიც ერთი კვირის წინ იხილა პირველი არხიდან ტელემაყურებელმა. როგორია უსაფრთხოების განცდის მაჩვენებელი მოქალაქეებში? მსოფლიოში ავტორიტეტული სოციოლოგიური კომპანია გელაპი 2011 წლის კვლევის შედეგებს აქვეყნებს. გამოკითხვა 153 ქვეყანაში ჩატარდა, მათ შორის საქართველოშიც. კვლევის შედეგების მიხედვით უსაფრთხოების განცდის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი სწორედ საქართველოს მოქალაქეებს აქვთ. გელაპის კვლევის შედეგების მიხედვით კითხვაზე რამდენად უსაფრთხოდ გრძნობთ თავს გვიან ღამით სეირნობისას 191567 რესპონდენტმა სხვადასხვაგვარად უპასუხა. კვლევის მიხედვით უსაფრთხოების მაჩვენებელი ბელმა პოსტსაბჭოთა ქვეყნებში 51.5% შეადგინა. მსოფლიოს საშუალო მაჩვენებელი 47%-ია. ევროპის ქვეყნებში უსაფრთხოების მაჩვენებელმა 65% შეადგინა. აზიის საშუალო მონაცემი 73.5%-ია. საქართველოში კი უსაფრთხოების განცდა მოქალაქეებში 91%-ს აჭარბებს. სოფლიოში ავტორიტეტული სოციოლოგიური კომპანია გელაპის სოციოლოგიური გამოკითხვის შედეგების თანახმად ისეთი ქვეყნები, როგორიც არის ამერიკა, საფრანგეთი, გერმანია და მსოფლიოს წამყვანი სხვა ქვეყნის მაცხოვრებლები თავს საქართველოს მოქალაქეებზე ნაკლებად ძაცულად მიიჩნევენ, რადგან გამოკითხვა მაჩვენა, რომ ჩვენი ქვეყნის მამაკაცთა 93 და ქალთა 90% თავს სრულიად დაცულად გრძნობს. კვლევა მსოფლიოში ცნობილმა სოციოლოგიურმა კომპანიამ Gallup World-მა ინტერვიუს ფორმატში ჩაატარა და მასში 15 წელზე ზემოთ ასაკის მსოფლიოს 153 ქვეყნის მოქალაქეებმა მიიღეს მონაწილეობა. კვლევის თანახმად საქართველოს მოქალაქეები ყველაზე უსაფრთხოდ გრძნობენ თავს გამოკითხული ქვეყნების მოქალაქეებთან შედარებით. საქართველო არის პირველ ადგილზე. ეს ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფოს ძალისხმევა და ის რეფორმები, რომელიც გატარდა მართლმსაჯულების სექტორში და სისხლის სამართლის პოლიტიკა არის ეფექტური, იყო ეფექტური და მომავალშიც გაგრძელდება ის მიმართულებები. ჩვენ გვაქვს წლების განმავლობაში დაახლოებით 20%-მდე ზრდა მოქალაქეთა მიერ განცდილ საფრთხეებაზე და უკვე 2011 წლისათვის 2011 წელს ჩატარებული კვლევის მიხედვით მან ფაქტობრივად მიაღწია ყველაზე მაქსიმალურ ნიშნულს, ეს არის 91%-ზე მეტი, ან მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას აქვს ქვეყანაში უსაფრთხოების განცდა. როგორც ხედავთ, შემოძვირფასოთ ადამიანებო, თქვენ აბსოლუტურად და დაცულად გრძნობთ თავს და თქვენ უფლება არ გაქვთ ეჭვი შეიტანოთ გელაპის ამ კვლევაში. ესე იგი, ამ საფრთხის განცდა აქვთ გერმანელებს, ავსტრიელებს, დანიელებს, ჰოლანდიელებსაც კი, ყველას ესე თესოფლის და ჩვენ ორჯერ უფრო უსაფრთხოდ ვართ განცდა. ეს არის რასაკვირველია სასიამოვნო აღმოჩენა და მე ამინდა სწორედ იმ რაც ხდება ჩვენთან დღევანდელი აქცია, ინციდენტი თუ საბრძოლო მოქმედება თუ რაც არის ძალიან ცუდი ამბავი. აი ამ შუქით დავინახოთ ჩვენ და რა არის შემორამას, როგორ ფიქრობ, ამ სამარისებული უსაფრთხოების სამარისებული უსაფრთხოება, იმიტომ რომ 100%-მდე ნუ ცოტაღა გვაქვს დარჩენილი. რაღაც დღეს თუ რამე კიდე მოჩვენებია. მე მართალი გითხრა, თავიცი ხა, ამ რაღაც ასაკს მეც მოვაწია ჩვენ ერთად ბევრი რა გავგვიულია და მე ვერ წარმოვიდგენი ადამიანს რა უნდა დაემართოს, რომ 93%-იანი ესე აბსოლუტურ უსაფრთხოებასთან მიახლებული აქვს ესე არაფერ. ეს გამოკვლევა როცა არის საფრთხე, თვითონ გამოკვლევა იქ რო კითხავენ უსაფრთხოს გზნობ თუ არა, თავს 90% იწყვის უსაფრთხოს. იქ მეორე მონაცემი ვისი იყო თუ დააკვირდით? აზიის. ანუ ჩვენი იყო 93 და მეორე ადგილზე იყო უკვე აზიის ქვეყნები. სხვა შეეს, აი სოფლიოს საშუალო მაჩვენებელი არის 57%, რომელიც წერო სოფლიოში საშუალოდ ესე გზნობენ. ევროპაში არის 65%, ხო აზიაში ხოცნობილია, რომ აზიაში უკეთესად არიან დაცულები ვიდრე ევროპაში. კი, რა თქმა უნდა. მაგრამ აზიაში ძალადობა ნაკლებია გაცილებით. ხოდა ჩვენ შეწყობა აზიური დემოკრატიის მოდელი გაგვითამაშთ. თქვენ ითხსნით ასეთ ასე ვთქვათ უსაფრთხოებას? მე მგონია თქვენ უმიზნებთ იმას, რომ სოციოლოგიის სპეციალობა გავაუქმოთ უნივერსიტეტში. არა, მე არ ვიცი, მე
მე ვამბობ იმას, ისე ვთქვათ, მე არ ვიცი ხა ვირა შეიძლება ამაზე უკან აზრი ფიქროს, მაგრამ მე უშვებ იმას რაც ტელევიზორში ვთქვათ. მე თქვენი აზრი გამცდილებით საინტერესო, იმიტომ რომ ამ შედეგებით მამაკაცები უფრო უსაფრთხოდ გნობენ თავს ვიდრე ქალები. 2%. ხო. მე არ გამოვრიცხავ, რომ მართლაც ესე უპასუხეს ადამიანებმა ამ შეკითხვაზე. რომ ეს არ არის გაღალბებული შედეგი, ეს არის რეალურად ის, რაც თქვენს ადამიანებმა, როგორც ყოველთვის მე მგონია პრობლემა არის არა პასუხები, არამედ მათი ინტერპრეტაცია. რაც გულისხმობენ ქართველები იმაში, რომ უსაფრთხოდ გრძნობენ თავს ღამე. დღისით უსაფრთხოდ გრძნობთ თავს, იქნებ ღამე უფრო უსაფრთხოდ. აი, პირველი ნაწილში იყო ღამე, თორე შემდეგ მეორე ნაწილში მე სპეციალურად გასკეთეს, არ ვიფიქრო, მეორე ნაწილში იყო, რომ აბსოლუტურად უსაფრთხოდ გრძნობენ თავს. ასე რომ ეს არ არის მარტო ღამე სეირნობის ამბავი. ძალიანობაშია. და როგორ ვიცით, აი მაინც ქვეყანაში, ჩვენ ვიცით რა მდგომარეობაშიც არის ეს ქვეყანა. განუწყვეტლივ არის ქვეყანაში ხელისუფლება დღისი და ღამე უთოც ლაპარაკობს საფრთხეზე. თან ლაპარაკობს საფრთხეზე ატომური ქვეყნიდან რომ მომდინარეობს და მოსახლეობას ეს ინსტიტუტი გვეუბნება. მე არ ვიცი და გაუქმდეს თუ არა, მაგრამ მე ვფიქრობ რაღაცაზე უნდა შევთანხმდეთ. ან უნდა შევთანხმდეთ, რომ ჩვენ ესეთი უნიკალური ადამიანები გვაქვს და არა გვაქვს საერთოდ საფრთხის განცდა. ან შეთანხმდეთ რა უნდა გელაპს ჩვენგან, რას გვინერგავს, ესე ვთქვათ, ამ უშიშრობის კიდე არის რა უნდა პირველ არხს. უნდა გავწყდება, როგორ წარმოადგენა პირველმა არხმა ეს მონაცემი, რომ ის რაზედაც ზრუნავს, კომენტარი რო იყო იმ ორი დამსხალი ახალგაზრდის, ის რაზედაც ზრუნავს სახელმწიფოამდე ხნის განმავლობაში, ესე იგი იმ მიზანს მივახციეთ და ამას გვიჩვენებს გელაპი. ეს საკმარისია რესპონდენტს აგრძნობინო, რომ შენ ეს შედეგი გინდა და შენ სახელმწიფოს წარმოადგენ ამ გამოკვლევაში, რომ ის გეტყვის, რომ კი უსაფრთხოდ გრძნობს. ან შეიძლება გამოკითხვა ისეთ რესპონდენტებში ჩატარდა, როგორც სასამართლოს და გვინდობა, რომ გამოკითხეს სასამართლოში მყოფი ადამიანების გამოყენებით. შეიძლება აქაც რაღაცა ეგეთი იყოს. შესაძლოა. მაგრამ ჩვენ საერთოდ გამო ფიზიკურად პასუხი შეიძლება ეს არის, მაგრამ იმ პასუხამდე როგორ მიიყვანეს ადამიანები გასაგებია. ჩვენ არ ჩვენებს რადიკალური პასუხების გასცემა. მაგრამ ახსნა ყველაფერი შეიძლება, მაგრამ ესეთი შეკითხვა გასაგებია, რომ ვიცეს ჩაატარეს საქართველოსში, ესე ვთქვათ, ეს რომ გაუშვეს, ამით უნდათ რომ აი რა კარგია, რა კარგები ვართ, რა ესე რას კარგები ვართ, ქართველები ვართ და არც უშიშრებია. მეორე ადგილზე აზიას დააკვირდით, რა თქმა უნდა, ერთნაირი შედეგი. აი ამის სპეციალისტები ძავდები და ვიღაცა ეს ხო ჩატარებულა 153 ქვეყანაში. და ვიღაცა ხო არის რაღაცეთ კაბინეტში და რო შეიკრიბებიან იმ კაბინეტში ჭკვიანი ადამიანები, ჭკვის კოლოფები და რო დაიწყებენ ჯოლობას, ეს თავმოსაწონი შედეგია, რო დახედავენ საქართველოს, ეს თავმოსაწონი შედეგი იქნება, რო იტყვიან, აბა აი ყველაზე უსაფრთხოდ ვინ გძნობს თავს? ქართველები, აბა მოდი ნახოთ ახლა ეს ქართველები რა პირობებში ცხოვრობენ, ვინ არიან და რას იფიქრებენ, რომ იყვნენ ჩვენზე? რას იფიქრებენ ჩვენზე, როცა ნახავენ, რომ ესეთი შედეგები გვაქვს? ესეც ხო თავის თავად საინტერესო კვლევის შედეგი. მაქსი ღრმეზე მიდი ეს კაბინეტში შეიძამჟდარი ხალხი. მაგრამ მაქსი ღრმეზე რომ მიდიოდნენ, რა გვიჭირდა? იმ კაბინეტებს არ ვჩივით, რომ არ ფიქრობენ ჩვენზე, იმ დონეზე, საერთოდ არ ფიქრობენ იმ დონეზე, რომ გაითვალონ ბევრი შედეგი. ესა პიარ ტიპის მოაზრებული პიარისტვის გამოდგება უწყება, კარგად მუშაობს, კარგად. იუსტიციის სამინისტროს მის ფონზე იყო კომენტარი გაგეთეს. ჩვენ ესე ვთქვათ, გვესწრება და მაგით საშთაბეჭდილებას ტოვებს. ამ შედეგის მიხედვით, რომელიც ესე ვთქვათ, ბუნებრივი სახელისუფლებამ წაუკრა ხელი, რომ შედეგი მიიღოთ. საკუთარ მოსახლეობას რაც ადეკვატურად აზროვნებს, ეს თუ პერმა არა ხდას ახლა ესე ჩავწეროთ, რომ მოსახლეობა ადეკვატურად აზროვნებს. მოსახლეობას თითოეულ ეგეთი შედეგის გამოცხადებაზე კიდე ერთხელ ესე იგი უჩნდება აზრი, რომ გამოკითხების შედეგებს არ უნდა მიაქციო ყურადღება. მე მგონია, რომ ეს არის ადეკვატური. მარინა, მოდი კიდე ახლა რახან მოსახლეობისკენ წაიყვანა ჩვენმა დირიჟორმა კონსილიუმი. მოსახლეობის კონსილიუმი რომ გავაკეთოთ და არა მარტო ხელისუფლების. შესაბამის დროს, რეკლამის დროს გიყვებოდი, დავიწყე მოყოლა. სიგნალი რო იყო თბილისში, პური რო არისო და ყველაზე მძიმე პერიოდი სამოქალაქო ომის შემდგომი პერიოდია. და ჩამოვიდა ერთ-ერთი ჯგუფი დასავლეთიდან, ჩაატარა გამოკვლევა და აღმოაჩინეს გაუცებული სახეებით, იმათი ეს რეაქცია. კი, მაგრამ აღმოსავლეთ ევროპაშიო,
ყველაზე ოპტიმისტი ხალხი როგორ ახარ თან პირობებში. აი ხო არის მომავლისთვის რაც ელოდები რამდენ ხანში. ყველა ელოდებოდა რომ ორ წელიწადში ყველაფერი გადასარევად იქნება. მარტო მაშინ არა წლების განმავლობაში ოპტიმიზმის ამბავში ჩვენ ვართ გამორჩეული ნაცია მე მგონი. ჩვენ ძალიან მაღალი მაჩვენებლები გვაქვს ყოველთვის. ხო და მან დიკითხავს მერე ზოგიერთი ინტრიგანტი ხალხი. მერე ნორმალური შედეგია. ჩვენ რეკლამა გვიახლოვდა, მაგრამ ესე იგი მე უნდა ვთქვა ესეთი რამე და უთხრა ჩემს თანამოქალაქეებს, რომ შეიძლება თქვენ გაცვიფრებული ვიყურებთ ამ შედეგებს, მაგრამ თქვენ არა მხოლოდ ესე იგი ვთქვათ ორჯერ მეტად გაქვთ უსაფრთხოების და მე თქვენთან ერთად ორჯერ მეტად გვაქვს ჩვენ უსაფრთხოების განცდა და ეს შეგვიძლია გამოგვიცხადონ. არამედ თუ ჩვენ წესიერად არ ვიქნებით, ამას დაგვიმტკიცებენ კიდეც, რომ ჩვენ ესეთი განცდა გვაქვს, ესე იგი უტყუარი მტკიცებულებით. აი ესეთი ესე დღეში ვცხოვრობთ მოკლედ ჩვენ და ქვეყანაში კი ხდება ის რაც ხდება რეკლამა და ჩვენ შეიძლება გამოვაგდოთ საუბარს. გრძელდება კონსულიუმი, ქვეყანაში საკმაოდ ძიმე ვითარება, ფაქტურად მიმდინარეობს ბრძოლა საზღვარზე, ისედაც მოახლოებული არჩევნები, რომელიც მე ისევ გამიმეორებ ხელისუფლებამ დასახა, ესე იგი ბრძოლად რაღაცა შენელი მტრის წინააღმდეგ, ნუ არის ქვეყნის დროდად მთელი ის უბედურება, სამაგიეროდ არის დადებითი მომენტებიც, როგორც გელაპი გვარწმუნებს და როგორც ჩას ხელისუფლებაც რაღაც დღეებში იზიარებს ხოლმე ამ განცდას, ჩვენ გვაქვს მოქალაქეებს განცდა, რომ სრულიად უსაფრთხო ქვეყანაში ვცხოვრობთ და ეს ორჯერ უფრო მაღალი განცდა გვაქვს ვიდრე საშუალო ევროპელს. დანიელები ცახცახებელში ისაგან ჩვენ გვაქვს სერტ განცდა არა გვაქვს, ესე იგი ელემენტარულად საფრთხეში. Ну, რას ვიზამთ ესეთ ვითარებაში ვარ. ეს ივანიშვილის გამოჩენამდე ჩატარდა თუ იცი თუ არა? ივანიშვილის გამოჩენამდე არის, თუმცა ჩვენ არც ივანიშვილი, არც ბიწიზურა და არც ასე ვთქვა ტაიფუნის საქართველოს ესე ემოციას თუ ამ მონაცემებს დაუჯერებთ, ესე იგი არც ის და მე ისევ ვიმეორებ, რომ ესეთი უსაფრთხოების განცდა არის სერიოზული საფრთხე ქვეყნისთვის და ადამიანები, რომლებიც ამ უსაფრთხოების განცდას ნერგავენ, ესე ორშაბათს 4 თან არ დავაიწყეთ რა დღეში ვარ და გადავარ შემდეგ კითხვაზე. ორშაბათს 4 შაბათს და პარასკევს ქვეყანას აწყობს, რომ ხელისუფლებას ვიყოთ ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა, სამშაბათს 5 შაბათს და შაბათს ვართ ყველაზე საფრთხის ქვეყანა, რომ რუსეთი სადაცაა გადაგო. შაბათს და კვირას. შაბათს და კვირასაც. კვირას არის მიტინგები. ხო, შაბათს და კვირას ესეც. კარგით, ეხლა ეს უსაფრთხოებას თავი დავანებოთ რამას და ის რაც შეიძლება გამოცდილება აქვს. აი დღეს უცებ მოხდა ის რაც მოხდა. და შეიქმნა ანტიკრიზისული საბჭო პრემიერის ხელმძღვანელობით. ესე იგი ეს მაინტერესებს, რატო გახდა უცებ აუცილებელი, ესე ვთქვათ, ესეთ საზღვისპირა ინციდენტის გამო აღმოჩნდა, რომ რაღაცა მუდმივი მექანიზმი არ ქონია ჩვენ ამის აღსაკვეთი და უშიშრობის საბჭოს რაღაცნაირად მოექცა ჩრდილში, თითქოს ამ მიზნით უნდა არსებობდეს და შეიქმნა ანტიკრიზისული საბჭო, რომელიც შესახებს მაინც და მაინც არც კონსტიტუცია ამბობს, ამას არც კანონი ამბობს, არც მისი უფლებამოსილება ვიცით და რა არის ეს? აი რას ნიშნავს ახლა ეს მომენტი? მე ვეთანხმები მომჭრა რახან ყურის მოჭრით შემოვედით ამ იმაში. მომჭრა ყური იმანაც, რომ დაუშვათ რო ყოფილიყო ანტიტერორისტული საბჭო, კიდე მოვლენასთან შინაარსით რაღაცა ხიდი იბმებოდა. ანტიკრიზისი ხო კრიზისი იმდენ რამ შეიძლება იყოს, რომ უცბად ასეთი სტრუქტურული ერთეულის გაჩენა ქვეყანაში ცოტა დამაფიქრებელია ამ სათაურით. დალეტევა დი სიტყვა კრიზისი. ძალიან. არჩევნებსაც იტერს ხო? დასაკვირველია. ხო, აქ თქვენ ვისაუბროთ. და მე მგონი შეიძლება დაერქო საარჩევნო შტაბი. ერთ-ერთი ფორმას არჩევნო შტაბის. აი მართლაც იმიტომ რომ ეს თითქოს აი რამაც გამახვილეს სწორედ ეს ვიდეო და ყურადღება და როგორც ჩანს ესე იგი თავდაბლობა იყო შენის პრედატორი შენად ვერ გყევით ყველა ნიუანსებში ისე და მართლაც აი რატო ანტიკრიზისული თქვა ვითარება და როდი შეიძლება ითქოს რომ კრიზისი ესე თქვა გამოხდა. და რა ასპექტები უნდა დასაკვირველია და მიუხედავად ის იმ განცხადების ფონზე რაცაც პრეზიდენტი აკეთებს თუ დას არჩევნებთან ვითარებაში ეს ხომ კრიზისია თუ ესეთი საშინელი ძალაბოდის არჩევნებში ეს ხომ კრიზისია მოდით ვიყოთ ოპტიმისტები მოდით ხვალე ვნახოთ როგორ განვითარდება მე არ მინდა გელაპური ინტონაციები კი არა ვარ 93%-იანი უსაფრთხოების განცდა გვაქვს 7% მე არ მჯერ არა საფრთხე სხვადასხვა ისი ახალგაზრდა ხმაწვილი ამბობდა ამ საკითხებზე ეთყობა მუშაობს და პროცენტებთანაც აქვს 20%-იანი მატებები გვაქვს. 20%-იანი აღარ გვიდა 7%-იც. თუ დაგვემატა, ჩავიწვევით პირდაპირ მნიშვნელობით საკუთარი საფრთხეების გაცდაში. ხო, ასე რომ მოდით ვიფიქროთ დღეს, რომ ყველაფერი კარგად არის. ხო, ყველაფერი განიმოხდება, თავის კალაპოტში დაბრუნდება, ეს ანტიკრიზისული საბჭო
მიხედავს, არ ვიცი. თუმცა ჩვენ თქვათ რომ კარგად არის, მაგრამ როგორ არის კარგად, როგორ იქნება, როდესაც არის დაღუპულები, დაჭრილები არიან, ჩვენ არ ვიცით ამით. ეს ამოწურული არ არის, ეს ამოწურული, ეს რაგაგძლებას ფოებს, არ ვიცით, იქ ჯერჯერობით ემატებიან იქ სამხედროები. მე ყველაზე მეტად მაინტერესებს, ვინც არიან ახლა ალღა შემორტყმულები, თუ აიყვანენ ძევლებად, თუ ადგილზე ესე იგი გაანადგურებენ. ეს ძალიან ბევრის მთქმელი იქნება იმაზე, ხელისუფლებას უნდა, რომ ეს ადამიანები დაატყვევოს, დაკითხოს და ეს გაერკვეს სიტუაციაში, თუ უნდა, რომ ადგილზე გაანადგურებს და რაღაცის კვალი შესაძლებელია მოსპოს, რომ მერე ინტერპრეტაციები თვითონვე დადოს, ესე ვთქვათ. თუმცა რამაც ბუნებრივად განადგურება, ანუ ორთაბრძოლაში განადგურდეს? ხო. ხო, ესე იგი, ანუ თქვათ, ესეც რაღაცნაირ ვარაუდია, რომ აწყობს ვინმეს, მას მოლაპარაკე თქვათ ხოები თუ არ აწყობს. Ну, ეს ჩვენ არ ვიცით ამის შესახებ, თუმცა ალბათ ყველა ლოგიკის მიხედვით რუსეთმა უნდა მოითხოვოს შემდეგ ეს იდენტიფიკაციისთვის. იდენტიფიკაციისთვის მაინც ეს თუ ვიღაცა ხუნდა დაადგინოს ესე ვინ არიან, რა არიან. ხო, მაგრამ რადგანაც რუსეთმა გამოაცხადა, რომ ჩვენგან არავინ არ გადასულა, მათ აღარ აქვთ საბაბი, რომ მოითხოვონ, რომ გადმოგვეცეთ. თან კიდე თუ დავამატებთ ამ განცხადებას, იმ რეალობას, რომელიც აღინიშნა, რომ საკმაოდ დიდი კონცენტრაცია რუსული ძალების სასაზღვრის სწორედ აი ამ ნაწილზე, დაღესტან საქართველოს ნაწილზე, უნდა იფიქრო, რომ ისინი კარგად აკონტროლებენ სიტუაციას და ამდენად მათ განცხადებას. ისინი დაინტერესებულები არიან ძალიან, რომ რაღაც ობიექტური საკითხები გაეჭიროს. კარგი, ეს ეჭვები რო არ იყოს და ვთქვათ, როცა ჩვენ საუბრობთ რუსეთის განცხადება, რაღაცა მე იმ ანტირუსულ რიტორიკას დაუბრუნდები, რომელიც დღეს, ესე ვთქვათ, დღეს მიჩუბნდა და თითქოს ვერ მოიცალეს. ერთი პაცია ნოტა ხო მაინც უნდა ყოფილიყო საპროტესტო რუსეთის მიმართ, საიდანაც გადმოვიდნენ შერაღებული ადამიანები და მისი პასუხისგებლობის ქვეშ ტერიტორიიდან და ჩვენ ტერიტორიაზე ხალხი დაიხოცა. ბანკის სიზრუს იყო რაღაც ანალოგიური. არა, როგორ უნდა შეგამოცდილება გქოს, ეს საერთოდ ჩვეულებრივად ხდება ქვეყნებში? რატო არ დაიცავი შენი საზღვარი და რატო გადმოუშვა? ეს ხო ფაქტურად იმ ქვეყნიდან მომდინარე აგრესია, რომელიც მან არ აღკვეთა. მან მოგვაყენა ზიანი მათ შორის ადამიანების ხერხული. მაგრამ მაშინ ეხლა ჩვენ ბევრი რამე არ ვიცით და ბევრი რამის გამოცდილებაც გვაქვს. მაშინ თვითონ რუსი ექსპერტები აღწერდნენ იმ სიტუაციას, როგორ გადმოყავდა რუსულ კაგების ბანკში ეს ბოევიკები. ხო, რეალურად ძალიან უფრო ძალიან ჩახორთული სიტუაცია ამ ბოევი. მე ვამ ლოგიკური იქნებოდა პროტესტი ჩვენგან, უნდა გაკეთდეს ოფიციალურ დონეზე რეაგირება, უნდა გაკეთებულიყო ამდენ ხანს თუ არ უნდა გაკეთებულიყო? რაღაც რეაგირება ამდენ ხანს თუ არა, ყოველ შემთხვევაში ეს უნდა ველოდოთ. უნდა ველოდოთ, აწი. კარგი, მე მინდა მარინა ელოდება ყველაფერი და ხო, ანუ დღეს რაღაც დაინათ განსაკუთრებულად. მე მგონი ცოტა უნდა დავაწყნაროთ მოსახლეობა დღის ბოლოსკენ, იმიტომ რომ მთელი დღე, მთელი საზოგადოება იყო ძალიან დაძაბული. მოდით, ნუ ისე მე არ მინდა რომ რაღაცნაირად არაოპტიმიストური პროგნოზები ვაკეთებ. ჩვენ თუ პრეზიდენტ პროგნოზს ჩვენ არ ვაკეთებთ, ჩვენ თუ გელაპის იმას დაუჯერებ ჩვენი მოსახლეობის, ასე ვთქვათ, განსაკუთრებული რაც არ უნდა ვილაპარაკოთ მაინც არად დაიძინებს. აუ და დავსვათ რაღაცნაირი კითხვები, აუცილებელი კითხვები უნდა დავსვათ, იმიტომ რომ ჯერ ადამიანები ვართ, ადამიანები სვამენ კითხვებს, ალბათ ერთ-ერთი ნიშანია ეს არ არის მხოლოდ ცნობის მოყარეობის და მათ შორის ერთი კითხვა, რომელზეც ვფიქრობ, რომ რეკლამის შემდეგ მინდა რომ თქვენ მოკლედ ვიპასუხოთ. მოწონს ეს ვინმეს თუ არ მოწონს, ჩვენი პრეზიდენტი გამოირჩევა ჰიპერაქტიულობით, განსაკუთრებით ბოლო პერიოდში, საერთოდაც, მაგრამ ბოლო პერიოდში უფრო მეტად, მათ შორის გუშინაც კი თვარწვდები და არ წვდები, ეს იფრინა მან, ასე ვთქვათ, და ნუ ცნობილია რომ მან ეს იცის ეს საქმე და დღეს ასეთი ამბავია, ასეთი მნიშვნელოვანი ამბები ხდება, ძალიან მნიშვნელოვანი ამბები ხდება და შეიქმნა რაღაც ანტიკრიზისული საბჭოც კი პრემიერ-მინისტრთან დაკავშირებით, ეს ვთქვათ, მან აიღო მართვის სადავეები, ხალხია დაღუპული, ჯარის გადაადგილება ხდება და ჩვენი პრეზიდენტი არ ჩანს. და გორ ხსნი ამას რამას და კონდატორი მანინა, ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ რეკლამის შემდეგ. კი ბატონო. ესეც არა
გრძელდება კონსილიუმი, კონსილიუმის წევრები დღეს ბრძანდებიან ქალბატონი მარინა მოსხელიშვილი და ბატონი რამაზ საყვარელიძე. ჩვენ საუბრობთ იმ მოვლენებზე, რომელიც გუშინა დღეს ვითარდება ქვეყანაში. მე მიჭირს და მოვლენებს იმიტომ ამ სახელი დავარქვა, იმიტომ რომ რა ქვია ამას, ომი ქვია, ბრძოლა ქვია, კრიზისი, კრიზის მთავრობა ხელისუფლებამ დაარქვა კრიზისი. Та албат адатан чамоқаду чуди амбеби намдулат არის მაგრამ ჩვენ რეკლამაში დაიწყეთ საუბარი ლეკიანობაც კი გაჩნდა ლეკიანობაც გაჩნდა ეს ტერმინი ჩეობატონო ყველაფერი ну ესე ვთქვა გაჩნდა ალბათ ტერმინებიც და შეფასებებიც თანდათან კიდე უფრო მოიმატებს მაგრამ გაჩნდა ესეთი კითხვაც რომელიცაც ვფიქრობ რომ დასმის უფლება მაინც გვაქვს თუ ძალიან არ ხელში არ გწლებიან ახლა ასე ვთქვათ რაღაც გარკვეული ტიპის ექსპერტები რომ სწორედაც რომ ეს პრეზიდენტის მე ასე ვფიქრობ მოვალეობა იყო რომ დღეს ეს პროცესები წარემართა აი არჩევნებში მონაწილეობა ვინაიდან მას არ ირჩევენ მე ვფიქრობ რომ არც ისე აუცილებელია საარჩევნო კამპანიაში მისი მონაწილეობა და ჩანს თვითონ და არჩანან ისინი ვინც უნდა ავირჩიოთ. აი დღეს უშუალოდ არის მისი საქმე, ეს არის უმაღლესი პირი ქვეყანაში და თვითონ არაჩანს. რითი შეიძლება ეს აღვხსნათ? სოჟურის ეგ მომენტი, რაც რა თქმა უნდა აგრეთვე იმ აქტიურობის ფონზე, რომელიც ბოლო ხანებში პრეზიდენტს უნდა უთახასიათებს, იმ აქტიურობის ფონზე თვალშისაცემი არის. Да, ай ам დღევანდელ დღეს მისმა გაუჩინარებამ გამიჩინა ეს გაუჩინარება ჩემთვის გახსნა იმ ვერსიის არგუმენტი, რომელიც აგრეთვე ხან ითქმება და ხან იგულისხმება ხოლმე ხშირად კომენტარებში. ხომ არ არის დადგმული ხელისუფლების მიერ რაღაცა პიარ მიზნებისთვის დღევანდელ დღე. ეს რო დადგმული ყოფილიყო საარჩევნო კამპანიის ასე ვთქვათ კალაპოტში, მაშინ რა თქმა უნდა პრეზიდენტი ისევე როგორც სხვა პიარ პროცესებში აქტიურად ექნებოდა ჩართული. ანუ არ არის დადგმული თქვენ ამიტომ გონია რომ ეს არ არის დადგმული და რაღაც სერიოზული პრობლემური პროცესი შეიძლება არასწორია რომ მალავენ და კიდე უარეს გაფიქრებინებენ მაგრამ რაღაცა სერიოზული პროცესი მიდის აი ამ ორ დღეს მაგრამ რამე ჩვენ ახლა შეიძლება საინტერესო რამე ბძანეთ ახლა ქალბატონ მარინასთან გადავალ უფრო ჩაგიკითხები ანუ ჩვენ უკვე აპრიორად ვლაპარაკობთ რომ თუ დადგმული არ არის პრეზიდენტი არ უნდა გამოჩნდეს სხვერპლია უკვე რო იყოს სამძლო მოქმედები მიმდინარეობს და იქნება რაღაც გაურკვეველი ორგანო ამას გვიცხადებენ ანტიკრიზისული რომელიც დღეს შეიქმნა და პრეზიდენტი არ ჩანს მაგას შეიძლება კონდეს გამართლება ყოველთვის სასურველია რომ პირველი პირი გამოჩნდეს ნებისმიერ ქვეყანაში რა თქმა უნდა უღოთ ამ პირველმა პირმა უნდა შექმნას რაც მარინაზან მოსუნს სიმშვიდის გულითადობის სიმტკიცის განწყობილება ქვეყანაში. პრეზიდენტმა პანიკა არ უნდა დაცესოს. ჩვენ ხო არ ვიცით რა მდგომარეობაა დღეს პრეზიდენტი. შეიძლება იმ მდგომარეობაში რომ მისი გამოჩენა მიზანშეწონილი არ არის ხალხის წინაშე. მეც გეთქვით. ანუ არ გამოჩენა თქვენ თვლით რომ სიმშვიდეს დასავს? არა მე ჩვენ ახლა რა ვსაუბრობთ აი ესეთ ვითარებაში პრეზიდენტი რომელიც ესე ვთქვათ ესე იგი პამიდორი ვერ მოუკრეფიათ მოცვი ვერ მოუკრეფიათ და ნუ არ ვიცი რა შეიძლება მოხდეს არა სამოთყოფოს ჩივის ესე ვთქვათ ელემენტარულად ესე იგი ხან გუშინ თვითონავით დაფრინავდა ესე ვთქვათ და ამას უყურებდით და დღეს არ უნდა გამოჩენილიყო თქვენ ეს უბრალოდ ფაქტად მიგაჩნიათ არა მარტო არ გამოჩნდა როგორც მე მესმის მოვლენებს წარმართავდა ვანო მერაბიშვილი და ახლა მე ესე მესმის შეიძლება ითქვას პირველი დღეა ტელევიზიებში თუ ვწდები ნუ სათქმელსაც გვარი სააკაშვილი არ უთქვათ აი ახლა შეიძლება ითქვას ჩვენ ვამბობთ ამას მე აბსოლუტურად გეთანხმებით რომ შტაბეჭდილება დამრჩა ის რომ ეს ადასტურებს იმას რომ ეს არ იყო დადგმული ხელისუფლების მიერ დადგმული მოვლენა და დაბნეულობა არის გარკვეული და არიციან ჯერ თვითონაც შესაძლებელია რასთან აქვს საქმე. ეს ამაზე მეტყველებს და მეორე მეტყველებს იმაზე, რომ მიუხედავად იმისა, რომ ისე მერაბიშვილმა გადაინაცვლა სხვა თანამდებობაზე, ის მაინც რჩება, ესე იგი ქვეყანაში რაღაცა აი ამ ძალოვანი პროცესების მაკონტროლებელი. იმიტომ რომ დაგვავიწყდება, ხო, კაცია დაგუნება დაგვავიწყდება ის რეალური კრიზისები, რომელიც მან კრიზისად აღიქვა სააკაშვილმა, იმ დროს როგორ იქცეოდა, ხო? გორში თვითფრინავი იყო თუ რაღაც სხვა კრიზისულ სიტუაციებში მას თავი კარგად არ უკავია.
Im Rusem ze miargavi meurepsi vtros ro es sazizgari rusebi ai namduli dasturi gagagetvalcin agerbatono shemoushves khalkhi boitatses udana shaulo adamianebi takhotses jariskatsebi chven akhla amas asevizat isevizat abatono sakhezi da ai es shansi ar ari is rom sakashvili achteba da ani mana vipikrebdit ro piari sheileba iqos ara da antirusuli ritorika ro kreba მე ამ თემაზე ვიფიქრებდი რომ დღეს რატო არ არის ანტირუსული თემატიკა და სააკაშვილი რატო იმიტომ რომ რუსული საფრთხე უფრო რეალურია დღეს ну в любом случае ჩვენ ხედავთ იმას ჩვენ ესე იგი ვერ ვაკეთებთ იმას რომ ხედავთ იმას რასაც ხედავთ ხო სერიოზული გახდა უფრო ეგ თემა რუსული თემა და ამიტომ რიტორიკა ნუ 4 მომენტი გვაქვს რაც შეგვიძლია დღეს ჩვენთვის ასე გასაგები დღეს ანტირუსული რიტორიკა არ არის რაც უშეულოა დღეს პირველი დღეა თვეების განმავლობაში ჯერჯერობით არის შეიძლება ხვალიდან დაიწყოს ხო შეიძლება დაიწყოს თუმცა აი თუცა მე ამ საკითხზე დაკავშირებით ვეჭობ მეორეა უჩვეულოს ვამბობ ეს ხომ უჩვეულოა უჩვეულოა რომ სააკაშვილი ყოველ დღეა ტელევიზორში და დღეს არ არის ეს მეორე ამიტომ უჩვეულო მოვლენებს თუ გადმოვაგვარებ შეიძლება ესე კავშირში იყვნენ უჩვეულო მოვლენა ანტიკრიზისული საბჭო ხო ერთხელ და ჩვენს მოსახლეობა 93% უჩვეულო თუ არ ხას იგი უსაფრთხოს გაცდით ყველაფერი ამის ფონზე და მიმდინარეობს ბრძოლა და ხალხი ადამიანები იღუპებიან სამწუხაროდ და ჩვენ კიდევ ერთხელ უთანაგრძნობთ ბათო ოჯახებს. ახლა მე ესეთი კითხვა მინდა. ნუ აქ პეტყობა ჩვენ მეტ კითხვებს ვეღარ დავსვამ დაუცადოთ ამ კითხვებით ეს კითხვები ჩვენთვის შევინახოთ, დავიხსოვოთ ეს კითხვები და ვნახოთ როგორ გავცემთ და ვეძებოთ პასუხები. ვეძებოთ პასუხები, როცა გამოჩნდება ხვალ სააკაშვილი, როგორ გამოჩნდება ან როგორ ახსნის დღეს რატომ არ აღმოჩნდა და საერთოდ მაინც პირველი პირი ისტორიამ ესე იცის ხოლმე რომ კრიზისის დროს და სიმწვავის დროს უნდა და ამაზე ნუ ვიკამათ პირველი პირი ქვეყანას და არა იმის დროს საქვია. როგორ ფორმაში ყოფი პირველი? გასაკვირველია ფორმაში ყოფი და ახლა სწორედ აი პირველ პირზე ვსაუბრობდი და ახლა გადავიდეთ ესეთი იმ საკითხზე რაღაც მცირე დროა დარჩენილი. ხვალ როგორც ვიცით ბიძინა ივანიშვილი აკეთებს მან განაცხადა რომ ძალიან სერიოზულ და მნიშვნელოვან განცხადებას გავაკეთებო და ნუ ის ასე ვთქვათ როცა მოსალოდნელია რომ მართლაც რაღაც ესეთი იქნება და დიდია მოლოდინი. როგორ ფიქრობთ ან ყოველ შემთხვევაში მე აი კიდე გეკითხებით რა სკაკეთებს ხადი ახლა ჩვენ მარჩელობას ვერ დავიწყებთ ეს გარემოება რა აქცენტებს ითხოვს მისგან თქვენ როგორ გძნობთ აი თქვენთვის რა იქნებოდა ლოგიკური თუ დავაკავშირებთ იმას რომ ხვალ აგრეთვე არის შეხვედრა და ფაქტობრივად მათ წინაშე ხდება ამ განცხადების გაკეთება დიპლომატიურ კორპუსთან ალბათ უფრო დემოკრატიული და საარჩევნო სტანდარტების რღვევის ის ფაქტები რაც ყოველთვის არის დიპლომატიურ კორპუსთან წარდგენილი ოპოზიციისა და არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ ეს თემა იქნება ალბათ წამყვანი და უფრო პრინციპული შეიძლება იყოს დღემ შეიძლება დაუკარგოს ამ თემას ამ თემატიკას რაღაც ცოტა ჩვილი მეაყენოს მაგრამ განზრახულობა შეიძლება მე ვფიქრობ ასეთი იყო ახლა დღემდელ დღე რა კორექტივებს შეიძლება შეგვიძლია ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ეს იყოს საერთაშორისო ორგანიზაციებისა და საერთოდ გარედან უფრო გააქტიურებული მოწოდება იქნებოდა ლოგიკური დემოკრატიული დასავლეთის მიმართსათქმელი მოლოდინი მაგდა არადაუშვათ შიდა მოხმარების განცხადების თქო როგორ ფიქრობთ მეც უკავშირებ არჩევნების დღეს არჩევნების ხარისხს ჩვენ შევდივართ ესე იგი ბოლო ფაზაში ბოლო ერთი თვე რჩება არჩევნებამდე ჩვენ უნდა მოვემზადოთ იმისთვის რომ ხმები დავიცვათ. ვნახოთ ვიზე იქნება მიმართული შიდა აუდიტორიაზე თუ დიპლომატიურ კორპუსზე, მაგრამ მე ვიცი რომ საზოგადოებაშიც განწყობა უკვე აი ასეთია. თუ კი მანამდე აინტერესებდა ვინ რას წარმოადგენს, რას ლაპარაკობს, რას ვთავაზობს და ასე შემდეგ, ბოლო დროს საზოგადოება უკვე სულ უფრო მეტად ფიქრობს იმაზე, როგორი იქნება არჩევნების დღე.
როგორი დაცული იქნება. ორი რიცხვი არის უფრო მეტად საუბრისა. როგორი დაცული იქნება ხმები, როგორ მივალთ იმ არჩევნების დღემდე, როგორ გამოვალთ იმ არჩევნების დღიდან და სულ უფრო და უფრო კონცენტრაცია ყურადღების სიკითკენ არის მიმართული. და შეიძლება დავამატო მარინას ხა მის ტექსტმა, რომ ახსენა მისმა ტექსტმა, რომ შეიძლება ის ელემენტი, რომელიც გაჩნდა ევროპელების შეფასებაში, რომ აქ ეგვიპტური სცენარი შეიძლება განვითარდესო, როგორ დავეცავთ ხმებსო თქვენ რომ დანათ მარინა, შეიძლება ეს აღმოჩნდეს ერთ-ერთი ის თემა, რომელითაც ხვალ წარდგეს ივანიშვილი. იმიტომ რომ ეგ თემა ევროპელებთან ტრიალებს უკვე არა მარტო ჩვენთან, არამედ ჩვენ დღეს ვაპირებდით შუაში სტეპზე ლაპარაკს, მაგრამ პრინციპში დღეს უმრავლესობა, დიდი უმრავლესობა საზოგადოებისა თავის არჩევანში ალბათ გარკვეულია. ამიტომ დღეს უკვე ადამიანები აღარ ფიქრობენ იმდენად ვის მისცემენ ხმას. ისინი ფიქრობენ როგორ დაიცავენ ხმას. და აი ბოლოსკენ გავდივარ ჩვენ და ძალიან მოკლედ მინდა ისე მეპასუხოთ, რომ კი ბატონო იყო უკვე მართლაც გააქტიურდნენ საერთაშორისო საზოგადოებრივთან გააქტიურდნენ უკვე ის შეფასებები, რომელიც მე ვიტყოდი ახლოა ადეკვატურთან. ბოლომდე ადეკვატური არ არის ჩემი საზრით, მაგრამ ახლოა. იქ არის ლენინიზმზე უკვე საუბარი, რაც უმძიმესი შეფასება, ამას რომ აი ესე და მოახერხო 21 საუკუნეს ეს პირველი ათწლეული გავიდა და ლენინიზმის იარლიკი მიიწებო, ამას უნდა სერიოზული მოხერხება. ესე მარტივად ეს ამას ვერ მოახერხებ, ეს მოახერხა ხელისუფლებამ. იქ საუბარია უკვე ეგვიპტეზე ასე შემდეგ, მაგრამ მაინც არის ესეთი ვითარება, რომ თითქოს ბევრ რამეზე ცდილობენ რომ არ დაინახონ. აი მაგალითად გაზით, რომ გასო ასხურებენ მოსახლეობას და მე ამბობენ რომ ეს გაზი არ იყო ასე ვთქვათ ჯანმრთელობისთვის მავნებელი და აი ეს რა იწევს ამ კომპლექს თუ ამ დაუნახაობას, ესე ვთქვათ, როცა ერთმნიშვნელოვნად და ორჯერ ორი 4-ს რო არ ერთქმევა, რო არ გაეცემა პასუხი. შეიძლება ეგ აღმოჩნდეს აგრეთვე ერთ-ერთი თემა, თუ კი გავიხსენებთ ივანიშვილის ინდო. და უკაცრავად ეს ხო იწევს პირდაპირ ვთქვათ ანტიდასავლურ ზოგადად, ფაქტიურად იწევს ანტიამერიკულ ანტიდასავლურს, ხო? ანტიდასავლურს და ბოლო ინტერვიუ ივანიშვილისა სწორედ მაგას გულისხმობდა, რომ ესეთი პროცესი საბოლოო ჯამში მე კი მინდა ამერიკული სერიალობა, ამერიკული რეალობისკენ მივდიოდე, მაგრამ მოსახლეობა შეიძლება აღმოჩნდეს სხვა მიმართულებით მიმავალი. სწორედ ამ მოვლენებზე იყო ლაპარაკი. Ну, амит დღეს უნდა დავასრულოთ ვითარება. დღეს ცხადია ეს ვერ იქნებოდა ეს, ვთქვათ, ისაც მომზადებული იყო ეს გადაცემა. ჩვენ მოგვიწია და მოგვიწია სრულიად დაუგეგმავი გზით წასვლა და სრულიად ბუნებრივია. გვაპატიონ შუაშისტებმა, ნებისმიერი სახის შუაშისტებმა, ხა სხვადასხვა სახის შუაშისტები არიან, მაგრამ ვითარები ისე ზოგს მოწოს რო შუაშისტი იყოს, ზოგს სათაკილოთ მიაჩნია, ზოგი ამაყობს ამ შუაშისტობით, არის ამაზე კამათი, მაგრამ მე მგონი ქალბატონ მაინც თქვენ აბსოლუტურად სწორად ბრძანეთ, იმიტომ რომ ისე ვითარდება ეს მოვლენები, რომ ეს ნაკლებად აქტუალური, სულ უფრო ნაკლებად აქტუალური ხდება ეს ამ ეს თემა და და ისე ვითარდება, როდესაც ჩვენ ძალიან ყური უნდა ქონდეს გამახვილებული, რათა ძალიან ზუსტად ვიპოვოთ პასუხები კითხვებზე, ვინაიდან ეს პასუხები გვაპოვნინებს ალბათ გზას საიტკემდე ვარ და ბოლოს მე მინდა მაინც ვთქვა, რომ ეს 93%, რომელიც ძალიან მშვიდად არის, რომელიც ძალიან ეჭვებარება, რომელიც კოლევებთან არის ესე ვთქვათ დაკავშირებული, ამასთან დაკავშირებითაც ჩვენ ძალიან ფხიზლად უნდა ვიყოთ. მე მაგალითად ეს გონია ნიმუში, ეს არ გონია სახუმარო, თორე ამაზე კალაბურებს როგორ მე მოიფიქრებდიან, ჩემი მეგობრები მოიფიქრებდნენ, ეს არის ის ტიპური ნიმუში, როგორ უნდათ დაგვარწმუნონ იმაში, რომ თურმე უკვე ჩვენ რასაც ვფიქრობთ ამაში გვარწმუნონ, კი არა, თურმე უკვე ჩვენ განცდებში უნდა შემოვიდნენ და დაგვარწმუნონ. დაგვარწმუნონ, რომ ილიას სწორი იყო, ამისთან ბედნიერი განა არის სადნერ. ამით დავასრულოთ, მედი ვიქონიოთ, რომ ყველაფერი მაქსიმალურად მშვიდობიანად ჩაივლის და მეტი ესე ვთქვათ, უბედურება არ იქნება რა ჩვენის გავიგეთ. დღეს საღამოს ჩვენ ხვალ შევხვდებით საღამოს 8 საათზე.